მონაწილეები ითხოვენ ახალ არჩევნებს და უბრალოდ ისე გარეთ მიმდინარე პროცესებს და ისევ მოცემულობის წინაშე ვდგავართ, რომ მაგალითად ოპოზიციური პარტიები ფაქტია, რომ კულისებში არიან ჯერჯერობით. ამავდროულად სალომე ზურაბიშვილი ახალი პარტიების აუცილებლობაზე საუბრობს, რა მოცემულობის წინაშე ვდგავართ. რამდენად არის თანხვედრაში აი ეს მოთხოვნები ერთმანეთთან და შესაბამისად რამდენად რეალისტური არის. ვაიმე არ ვიცი. ისეთი შეკითხვა მაქვს, რომ მე არ შეიძლება ამაზე პასუხი მქონდეს. მე თქვენთან ერთად ვაკვირდები აქ პროცესებს და მეც ისევე უყურებ იმ სიგიჟეს, რაც ქვეყანაში ხდება, როგორც თქვენ უყურებთ და მეც ასევე ვცდილობ გავერკვიო რა ხდება ზოგადად, როგორც დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ცდილობს, მაგრამ მე რასაც უყურებ ჩვენ ყველაფერს თავი დავანებოთ არჩევნები როგორც არ უნდა ჩატარებულიყო თუმე ამ ქვეყანაში და როგორც აქამდე როგორც მივედით მართლა ახალი არჩევნების გარდა სხვა რამ უნდა უშუალოს ამ ქვეყანას უბრალოდ წარმოუდგენელია გავიგე რომ ახალი არჩევნები კი ბატონო მაგრამ მოთხოვნებში ანუ პოლიტიკა ზოგადად აქვს თავის არქიტექტურა ხო ანუ რაღაც საკითხებთან მიმართებაში თუ კი მიზანზე ხარ ორიენტირებული რაღაცა გზები არის გასავლელი და გასაკეთებელი არის კონკრეტული ნაბიჯები არის გადასაწყვეტი ხედავთ რომ ერთგვარად თქვათ ორკესტრირებული არის რაღაც საკითხებთან იგივე თუნდაც პირველ არხთან მიმართებაში და ვერავინ ვერ დამარწმუნებს ეს არ არის მართული პროცესი, რაც გარეთ ხდება ჩვენთან, მაგრამ როდესაც საუბარი არის ახალი არჩევნების დანიშვნაზე, ოპოზიცია მოითხოვს ახალი არჩევნების დანიშვნას. ამავდროულად აქციის მონაწილეების ნაწილი ცხადია ალბათ იზიარებენ მათ პოზიციას, ნაწილი არა სრულად იზიარებენ და ამბობენ რომ ახალი არჩევნები უნდათ, მაგრამ რამდენად არიან მათი მხარდამჭერები, ეს კიდევ ცალკე საკითხი არის. ის ადამიანები, რომლებიც გარეთგანან და მithხოვენ ახალ არჩევნებს და თუნდაც კი პატიმრების გამოშვებას, ხომ? ნაწილი ამბობს, რომ კატეგორიულად მიუღებელი არის ოპოზიციური სპექტრი, არსებული ოპოზიციური სპექტრი მათთვის და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ალბათ მათ არ მიცემ ხმას. მეორეს მხრივ სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ აუცილებელი არის ახალი პარტიების წარმოქმნა პოლიტიკურ ოპოზიციურ ველზე. ერთის მხრივ აქვე ის შეკითხვაც ნიშნდება, რომ ძველმა ოპოზიციურმა პარტიებმა შეიძლება ითქვას, რომ სალომე ზურაბიშვილის იმედები და მოლოდინები ვერ გაამართლეს და იმიტომ საუბრობს დღეს თქვა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი ახალი ოპოზიციური პარტიების წარმოქმნაზე და ამავდროულად რამდენად შედეგიანი იქნება, რამდენად არის ორიენტირებული შედეგზე. Ну, ჩემი აზრით ერთი ძიძველი იდეა იყო დიდი ნაცური კოალიცია, მოგეხსენებათ თქვენ და პრეზიდენტი ცდილობდა ამას და სხვების და თავის დროზე არ გამოვიდა და მე მგონი ახლა უკვე გაირკვა რომ ამ პარტიას შორის არაფერი განსხვავება არ არის და თავის ბუნებრივად ჩამოყალიბდა დიდი ნაცური კოალიცია. ამიტომ მე ვფიქრობ რომ პრეზიდენტმა ახალში შესაბამისად ახალი მეორე საკითხია, ამაზე სწორად შეიძლება, მაგრამ ზოგადად ახალი კონფიგურაცია იქნება რაღაცნაირად, აი, რასაც თავის სახელი რო დაერქმევა, რომ ეს ხალხი ერთად იქნება დაავაგებული, ერთის მხრივ ეს იქნება სწორი, ჩემი აზრით, მაგრამ მთელი პრობლემა მეგონი ჩვენი სხვა რამეში მდგომარეობს. იქ ხალხი ვინც დგას ჩვენი ამორჩევლების გარდა ოპოზიციური ამორჩეველია ხო ძირითადად მაინც ოპოზიციური ამორჩეველია მე მგონია რომ ამ 4 პარტიიდან ნაცური კოალიციიდან რომელიღაცას მიცეს ხმა უბრალოდ უტყდებათ ამის აღიარება ანუ იმიტომ რომ აი სირცხვილია ამ 4 პარტიის არჩევა ჩერგო მართალი იყო მაგიტო დავიწყე ანუ ამათი არჩევა სირცხვილი იყო ისევე მე როგორც ქართული ოცნების არჩევა ახლა რომელიც აი ეს გამოიწვია ხო საბოლოო ჯამში ამ კონფიგურაცია იყო ფაქტია რომ ამ ადამიანებს ამ პოლიტიკურ პარტიებს აბა რატომ უტყდებათ გვარამიას რომ ვიცი ხო ხონდა ამაყობდე კაცო მე ამაყი ვარ იმითი მართლა რომ ჩემი ამორჩეველი ჩემს ამორჩეველი ჩემი ამორჩეველი არ დანობს რომ ხმა მომცა აღიარებს რომ ხმა მომცა და მასეთი 62000 კაცი მიყავს ეს არის შეიძლება აქაც იყოს ვიღაც გამონაკლისი ვიღაცას გავაბრაზო მაგრამ დავლაგდებით რა ერთმანეთს დაველაპარაკებით მაგრამ ხალხი რომელიც ქუჩაში დგას და პოლიტიკოსებს არ იკარებს სინამდვილეში მაგ ხალხის არჩეულია ეს პოლიტიკოსები აბა მე რო ვარ პარლამენტში და ის სხვა ხალხი არის ჩერგრო წაღალ იდიოტებს ეძახდა იმ ხალხმა არ განაპირობა ვინც აქციაზე დგას მათ შორის გაბრაზებამ არ გადაგიარა არა გაბრაზება მეცინება უკვე სიცილში გადამიარა მართლა რომ ისე საგიჟეთი მოაწყვეს ადამიანებმა მათ შორის საკუთარი არჩევანითაც რომ ქართულ ოცნებას ამდენი სიგიჟე ეპატიება ანუ არავინ არ სჯის მათ ამის გამო იმიტომ რომ პოლიტიკოსები თითქოს ამე საამაყო იყოს რომ პოლიტიკოსები ვალებიან მე რო ახლა მეორე ადგილზე ვიყო წარმოიდგინეთ რომ ქართულ ხალხს მოეცა იმდენი ხმა რომ მეორე ადგილზე ვიყო რატომ უნდა დავმალულიყავ რა დამალავდა შეიძლება ციხაში მჯდა არიყავი კი ბატონო როგორ ფიქრობ ანუ აი ამბობ რომ იმალებიან ოპოზიციური პარტიები აი იდიოტები არიან შერგომ მართლა ვაკეთოთ შეიძლება უცბად წამოხდეს შევთავაზეთ სხვათა შორის თქვენთან დებატით შევთავაზეთ და უარი გითხრას ყველა ხო თუ რომელიმე დარჩა ისეთი რომელსაც მაგალითად უნდა დებატების გაგრძელება აი ხოდა წარმოიდგინეთ იდიოტები არიან რატო არიან იდიოტები მას გეტყვით სამყაროში წააგო ამათმა ნაკებმა ვოუქიზმმა და სოციალიზმმა სამყაროში ტრამპი სხვა სამყაროდან მოდის ტრამპის იმედი აქვთ და აგერ პირველი რაც გააკეთა ტრამპა რომ მოვიდა Facebook-ი გაიხსნა განსხვავებული აზრისთვის
და რასაც ჯერ კიდევ აი როგორ გითხრათ, ინერციით აკონტროლებენ. იმ საინფორმაციო საშუალებებს ხელს არ უშვებენ და თუ სადმე ცენზურაა დაწესებული მართლა საზმაოს კარს რო აბრახულებს და TV პირველის მთავარისან ფორმულას ის რა ქვია სტუმარი მაყურებელი ან თანამშრომელი ან ხარდამჭერი ხარ ანუ უბრალოდ რანაირად შენ მხოლოდ მას შემდეგ შეგიძლია გააკრიტიკო ნებისმიერი სხვა მედია საშუალება როცა შენი გახსნილი გაქვს და იდიოტები იმიტომ არიან რომ სამყარო იცვლება სამყაროში Facebook-ი იხსნება და ესენი ახლა იწყებენ კიდევ უარეს დაკენსელებას. იმ პირობებში, როცა მთავრობაშიც არ არიან და საზოგადოების ხარდაჭერა ჭირდებათ. აი წარმოიდგინეთ, რომ ერთის მხრივ ამ სიგიჟეს ვუყურებ და მეორეს მხრივ ვუყურებ იმას, როგორც იქცევიან განსაკუთრებით ჩვენი მოსამართლეები. ადამიანების ციხეში პანტაპონტით ყრა, ადამიანების ცემატყება. ამას რო ვუყურებ და ვხვდები, რომ რა შეიძლება იყოს აქედან გამოსავალი. დავუშვათ ერთი მხარე დაჭმორდა. აი მათ შორის ბევრი ადამიანის მიმართ კრიტიკული ვარ, როგორც ერთი მხრიდან, მეორეს მხრიდან. აი შეიძლება გულის მოსამხანად კარგი იყოს რომ ვიღაცას ხედავ დაჭმორებულს, მაგრამ უცბად რომ წარმოიდგინო რომ შენი ქვეყნის აი რა ვიცი მეოთხედი ან ნახევარი ან მესამედი რამდენიც არ უნდა იყოს მეორე მხარეს. ის არის დაჭმორებული, დაშინებული ყავს შენ ციხით ან რაღაცით აშინებ და ეგეთი ტიპის მართლობა გაქვს დამყარებული და ასე მიდიხარ ევროპისკენ. ეს მართლა გვინდა, ეს შეიძლება გვინდოდეს. ნახე ციხით აშინებ იგივე მოსამართლეებთან მიმართებაში უჭირს დღეს ვინმე აზრის გამოხატვა, რასაც უყურებთ? რას ნიშნავს აზრის გამოხატვა? ანუ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება ღიად გამოხატვის თავისუფლება არის თქო შეზღუდული საქართველოში პოლიტიკის. მაგრამ მაინც ვინმეს მოეჩვენა რომ ხალხს ცემდნენ? ანუ რამე მტკიცებულება გვაკლია იმასთან დაკავშირებით რომ ხალხი მიტინგზე გაილახათ და გასალახები რო არ იყვნენ? ანუ მათ შორის ანუ ვერ დავინახეთ და უირა კარგია, ამას არ ვამბობ ცხადია. არა, მე უბრალოდ იცით რა ვერ წარმომიდგენია? აი გუშინ რომ ვიღაც ხალხი მიუვარდა სასამართლოს, მოსამართლეს. დღეს რო იგივე მოსამართლე ასამართლებს თავისი შინაარსით ეს ამდენად ნორმალურია თავისი შინაარსით რომ იგივე მოსამართლე რომ ცენტრალიზებული მართლობის სისტემა გაქვს ვიღაცა მოგივარდა და დღეს დილით უბრალოდ ვიდიხარ და პანტაპონტით კრიციხეში უბრალოდ ან ზოგადად შესაძლებელია მართლმსაჯულების ახლა განხორციელება ამ ქვეყანაში ისე რომ აი მოსამართლე მაგალითად აიგივებდეს აი სისხლის სამართლის კოდექსი დაჯარდათ ქმედებად თulides ჟურნალისტის მიერ თუნდაც პოლიციაზე ხელის გარტყმას მე მეორეს მხრივ რაღაცა სიგიჟე კი მგონია აქეთქიდან რაც ხდება ის რომ ისა რა ქვია არ აღიარება იმისი რომ ვიღაცას ბოთლი ესროლე მაგრამ ბოთლის როლის გამო ადამიანი ციხეში უნდა იჯდეს მართლა ახლა ამ სიტუაციაში როცა ემოციები ასე არის როდესაც რაღაცა მიტინგია როდესაც ადამიანების კამათის განწყობაა ზოგადად ამ დროს გამოსავალი ნუ თუ ის არის სისხლის სამართლის კოდექსი ისე განემარტოს რომ ხელის გაქნევა იაგო პერსონალ ყველა სისხლის სამართლის დანაშაული იყოს? ხო, მესმის რასაც ამბობ. მეც არ ვამბობ, პერსონალს სპეციალურად არ ვეხები. კი ბატონო, მოყვები, მაგრამ ნახეთ, ანუ კანონის დარღვევა ნაწილისთვის შესაძლებელია და მე რა მოხდა არის სხვადასხვაგვარად უნდა განიმარტოს სიტუაციურად სისხლის სამართლი იქნება თუ აი რას გულისხმობთ ანუ კონკრეტულად არა ჯერ ერთი სისხლის სამართლებრივადაც სხვადასხვანაირად შეიძლება განიმარტოს აქ არის პრობლემა არ არის მაგრამ ზოგადად აი წარმოიდგინეთ რომ როდესაც თქვენ ხართ მოსამართლე და როდესაც გინდათ რომ ვიღაცას მიუსაჯოთ ციხედ და მის თავისუფლებაზე მსჯელოთ არა აპირებთ თათვლით რომ ანუ სასამართლო როგორ არის ახლა პროკურატურა რასაც წარმოადგენს მტკიცებულებებს იმის მიხედვით იღებს როგორც წესი მოსამართლე გადაწყვეტილება ნახეთ აი წარმოიდგინეთ რომ კანონმდებლის მიზანს, როდესაც ვიღაცამ რაღაცა ჩაწერა, აი ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელიც ამ ოთახში ვზივართ და ვფიქრობთ ახლა რომელი ქმედება ჩავთვალოთ სისხლის სამართლის დანაშაულად. და რომელი არ ჩავთვალოთ. ხო პარლამენტი ხო ამის დიდი იმიტაციაა რაღაცნაირად, რომ ადამიანები რაღაც ას გამოხატავენ დეპუტატებს ირჩევენ და ისინი წვიტავენ რა მოსულა ამ საზოგადოებაში და რა არ მოსულა. ჩვენ რო ვიკრიბებოდით, აი თქვენს კოლეგას, მე საერთოდ არ ვწდობ იმ ქალბატონს. არ ამგონია მაგ მაუწყებლოს თუ რაც არის, ჩემზე რამე კაი რო დაეწეროს და კაი ინფორმაცია გაავრცელებინა. არც ეს არ გამიგია. სიმართლე გითხრა, უფრო პირიქით მგონია. რატომღაც. სხვა საზოგადოების ხალხია, ჩემი მოწინააღმდეგეები არიან იდეოლოგიური, მაგრამ ჩვენ რო ვიყოთ საზოგადოება, ჩვეულებრივი ადამიანებისგან შემდგარი, ასეთი ქმედების გამო, ადამიანს ციხეში ჩავსვამდით. აი უბრალოდ ჩვენ როგორ ქვეყანას ვაშენებთ? სადაც მოსამართლე ასეთი ქმედებების გამო ადამიანს ციხეში სვამს, თუ ამბობს რომ რა ვიცი, შეიძლება დასაზრახი ქნება. თქვენი ოპონენტი რომ იყო სტუდიაში გეტყოდათ რომ სხვა ქვეყანაში რომ სიტყვაზე გაარტყან ან მოლოტოვის კოქტეილი ესროლონ ან დამიზნებით ან არ დაემორჩილონ პოლიციას. მე ზოგადად არ მიყვარს სხვა ქვეყნის არგუმენტი. ძალიან მძიმე შედეგები დადგება. გეტყვით რომ ზოგადად სხვა ქვეყნის არგუმენტს შინაარსი არ გააჩნია კამათში და გეტყვით რატო? სხვა ქვეყანა არის ბევრნაირი. ასეთიც შეიძლება თქვა, ისეთიც შეიძლება თქვა და ბოლოს რა ვიცი, გერმანიაში დაიწყო ანუ გაიფურჩქნა ფაშიზმი. შეიძლება არ დაწყებულა, მაგრამ გაიფურჩქნა.
შტატებში არ ვიცი, შტატებში ყველაზე ნაკლები პრობლემა არის ჩემი აზრით იმ გაგებით, რომ ყველაზე მეტად თავისუფალმა ხალხმა გაიმარჯვა ამ არჩევნებზე, თავისუფლების იდეამ გაიმარჯვა სოციალიზმზე და ვოუკიზმზე. და სწორედ ამას ვამბობ, რომ მოდით ჩვენ დავფიქრდეთ, რომ ქართულო ხალხო ახლა ამერიკაში გაიმარჯვა იმ ხალხმა, რომელიც იმას ხადაგებდა, რასაც საქართველოში გირჩი წარმოადგენდა. ოპოზიციაში რაც არის, იმ ხალხმა წააგო. ხოცები იყვნენ ხალხი, რომელიც ადრე იყვნენ ვოუკები და სოციალისტები, ახლა ვითომ იძახიან, რომ ვოუკები აღარ ვართო, მაგრამ კანონმდებლობით ისე ვოუკები არიან და სოციალიზმი კიდევ უფრო გააღრმავეს. არა სოციალისტები და არა ვოუკები. ქართულმა ხალხმა სამწუხაროდ არ აირჩია. ანუ ავწდით მსოფლიოს ტრამპი ამერიკაში სხვა რამეს აკეთებს, ჩვენ აქ პრობლემა გვაქვს, მაგრამ ამის მიუხედავად, ჩვენ ჯერ ერთმართველობის პრობლემა გადაწყვეტილებას გაგახსენებ იგივე ტრამპთან მიმართებაში და ძალიან ბევრნაირი აი ზუსტად იგივე შემიძლია გითხრა, მე ვინაიდან იურისტი ვარ, ვინაიდან იურისტი ვარ, შემიძლია გითხრათ ამერიკის სასამართლო გადაწყვეტილებები, რომლებიც მონობას თავის დროზე ბრჭყალებში აპრავებდა და გადაწყვეტილებები, რომლებიც დაგმო მონობა. ასეთი გადაწყვეტილებებიც არსებობს და ისეთი გადაწყვეტილებებიც არსებობს. მე არ ვიცი, ანუ მე არ მინდა რაღაც ყველა გადაწყვეტილებაზე ამერიკის სასამართლოსი პასუხისმგებელი ვიყო. არაფერს შუაში არ არის. მე მაქვს ჩემი გეგმა სასამართლოსი რა უნდა გავაკეთო. არა, მე ამერიკაში რა უნდა, საქართველოში რა უნდა გავაკეთო. ამის გეგმა მაქვს სასამართლოზე. მე და თქვენ თუ სასამართლოზე გვექნება საუბარი, მე შემიძლია გავაკრიტიკო ამერიკული სასამართლო სისტემა, შევაქო მას ასევე. ჩვენიც გავაკრიტიკო, ჩვენი სამწუხაროდ შესაძლებელი არაფერი არ არის. რომ როდესაც ეს თემა გვექნება სტუდიაში, თქვენი ოპონენტიც იმყოფებოდეს. აი ძალიან დიდი სიამოვნებით ვიკამათებდი იმ მოსამართლეებთან, სხვათა შორის რომ იცოდეთ, ყველაზე დიდი სიამოვნებით ვიკამათებდი იმ მოსამართლეებთან, რომლებიც ახლა ხალხს ციხეში ტყუილას ვამენ და მოვთხოვდი მათ საჯარო პასუხს, რომ ასეთი ქმედება, რასაც ისინი აკეთებენ, ზოგადად რას ემსახურება გარდა, აი თეორიულად რას ემსახურება, გარდა იმისა, რომ სისტემის ცერბერად უნდა იქცეს კიდევ ერთხელ დარჩეს. ერთ სტუდიაში დასმა, მაგრამ დაждდება, მაგრამ ამის მიუხედავად, რა თქმა უნდა, თქვენი ოპონენტი თუ კი ასეთი გამოჩნდება, რომელიც დაგიჯდებათ ამ საკითხზე სასაუბროდ, კი ბატონო. ნუ ეს ალბათ რთული ამბავია, რთული ამბავი იქნება. კი ბატონო, თქვენი გეგმები მაინტერესებს, იგივე თვითმმართველობის არჩევნებთან მიმართებაში, როდესაც არის საუბარი, ერთის მხრივ ოპოზიცია ითხოვს სხვა დანარჩენ ოპოზიციურ ფლანგს გულისხმობ, რომ დაინიშნოს ახალი არჩევნები, თუნდაც იგივე თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად. მეორეს მხრივ ხელისუფლების წარმომადგენლები, უბრალოდ ისედაც ზოგადად, მაგრამ მაქსიმალური ვადა, ვთქვათ, შესაძლებელია განიხილება ეს საკითხიც. მეორეს მხრივ იგივე მართველი გუნდი აცხადებს, რომ ოპოზიციისთვის ერთგვარი ტესტი იქნება თვითმმართველობის არჩევნები. თქვენი მოლოდინი როგორი არის? ანუ ჩემი აზრით თვითმმართველობის არჩევნებამდე ამ არჩევნების საკითხი უნდა გაირკვეს. თვითმმართველობის არჩევნებამდე უნდა გაირკვეს ახალი არჩევნების. კარგით, მაშინაც არა, არჩევნების ზოგადად როგორ წყდება ეს ამბავი? აი ეს ამბავი, რასაც ახლა ვიმყოფებით. ანუ ახლა პოლიტიკა შეწყვეტილია. ფიზიკურად არ არსებობს პოლიტიკა, პარლამენტი არის. სად არსებობს პოლიტიკა? პარლამენტში არ მიმდინარეობს არავითარ. პარლამენტში რა უნდა მიმდინარეობდეს ხოცები, მარტო პარლამენტი ხო ნიშნავს? აღმასრულებელი ხელისუფლება არ მუშაობს. არა, პოლიტიკა ხო რაღაცას ნიშნავს, ხო ამ სიტყვას რაღაცა შინაარსი გააჩნია. და მინიმუმ ხო ნიშნავს, რომ ორი აზრი უნდა იყოს განსხვავებული. თორე ერთი აზრი თუ არის, სადღაც მეფე თუ არის, რა შუაშია პოლიტიკა, ანუ ჩვეულებრივად დიქტატორი თავის ფუნქციას აკეთებს. მაგრამ პარლამენტში ხო პოლიტიკა არ მიმდინარეობს. პარლამენტში არ შევა ოპოზიცია? ხო და ნებისმიერ შემთხვევაში თქო, არჩევნების ბედის შემდეგ იმისი დამოკიდებულია იმაზე, ამ არჩევნების საკითხი როგორ გადაწყდება. დასრულდება ეს იმით, რომ ოპოზიცია შევა პარლამენტში, თუ დასრულდება ეს იმით, რომ ახალი არჩევნები იქნება. ანუ თორემ დანარჩენი რა გითხრათ, ადგილობრივი თვითმმართველობის მე ვერ გეტყვით, რომ რამეს ამ არჩევნებზე რაც არ მინდოდა, რამე ისეთი მომინდება ახალი თვითმმართველობის არჩევნებისთვის არა. თქვენც ესეთი მოლოდინი გაქვთ იაგო, რომ თუ კი ოპოზიცია არ შევა, თუ სწორად გავიგეთ, თუ კი ოპოზიცია არ შევა, შესაძლებელია ასეთ შემთხვევაში თქვათ მართველი გუნდი წამოვიდეს დათმობაზე და ახალი არჩევნები. არა, ქოცებს თუ ჭკუა აქვთ, ჩემი აზრით, აი გულწრფელი რჩევა თუ გაინტერესებს ჩემი ქოცების მიმართ. დაინიშნოს ახალი არჩევნები. უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნები თან ბუნებრივი ბარიერით და ოპოზიციას უნდა ქონდეს შეთავაზება, რომ შემოდით დროზე პარლამენტში იმისთვის, რომ ბარიერი დავწიოთ და შემოდგომაზე ჩავატაროთ, ან როცა იქნება თუ უფრო მალე მოესწრება, უფრო მალე, მაგრამ გომაზეც არ არის დიდი პრობლემა, ისე რომ ბუნებრივი ბარიერი ჩავატაროთ ახალი არჩევნები. როგორც პროტესტის და დღევანდელი პრობლემის, რაშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, განმუხტის გზა, როგორც შეთავაზება, აი ტრამპის ადმინისტრაციას რას ვეუბნებით? ქართველები ვინ ვართ? ერთი ხალხი, რომელშიც აი ეს ხელისუფლებაა, ასე ჩატარებული არჩევნებით, ასე ჩატარებული ისტორიით, დასანქცირებული წინა ადმინისტრაციის მხრიდან, რომელიც დიდი ალბათობით გადმოგბარდება და როგორც პრობლემას უნდა მიხედო, მეორე მხრივ ოპოზიცია რო შეხედავ ამათ ამერიკელის თვალით, ტრამპის თვალით რო უყურებ, ამათ მიყონა
როგორ უნდა გინდოდეს შინაარსობრივად. და გამოდის რომ ერთის ხრა ვოუქები რაღაცა ერთი ყოფილი დიქტატორი ციხეში ზის, ახალი მოქმედი რაღაცა დიქტატორი რაღაცა შვება თავისთვის. გავარკვევ ბოლოს და ბოლოს რუსეთისკენ მიდის, არ მიდის, თუ არ მიდის რუსეთისკენ და მაინც რაღაცაზე მელაპარაკება, ფეხებზე ამყიდია ამ ქვეყანაში რა მოხდება, მე ამის პეშინია ყველაზე მეტად. რომ საბოლოო ჯამში ვინაიდან ჩვენთან ოპოზიციაც ისეთია როგორიც არის, ხელისუფლებაც ისეთია როგორიც არის, ამას დამატებული მედია, რომელიც აი უბრალოდ იმდენად როგორ გითხრა, ფრინველის ტვინით მოძრაობს, რომ დღემდე ვერ გამოერკვა. უბრალოდ აი ფიზიკურად მათ კოლეგებში უცხოეთში რა ხდება, ამასაც არ უყურებს, თქვენ არ გეხებათ ეს და ამ შემთხვევაში პოდის გიხდით, თქვენ არ გაყენებთ შეურაცხყოფას, ზოგად განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ოპოზიციურ მედიაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ მათევალებად სიტუაციაზე რაღაცნაირად აი ხელისუფლებას არსებული შენარჩუნება უნდა, მისი მიზანია სხვა. ოპოზიციის მიზანი სხვა უნდა იყოს და აი ამ პირობებშიც ზუსტად იგივეს აგრძელებ. ხო და სად არის ეს ოპოზიცია? ოპოზიცია სად არის? სად არის კი ბატონო? პოლიტიკური ცხოვრება ოპოზიციურ სპექტრში. ხო და მაგას ვიძახით, ანუ პოლიტიკა ამ წუთას მკვდარია. ქართველმა ხალხმა არ მიცა მხარი, არ დაუჭირა მხარი ამ არჩევნებზე პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელებას. ბუნებრივია, ლოგიკურად ჩნდება, ლეგიტიმური. ხო, მაგრამ ამის მიხედვით პოლიტიკა გჭირდება. გჭირდება პოლიტიკა, ხო, ცხადია, კი ბატონო. მათ შორის ოპოზიციური სპექტრის გაჯანსაღება და ასე შემდეგ და ახალი პარტიების წარმოქმნა და კარგია. მაგრამ ხვალ რომ დაინიშნოს ახალი არჩევნები. რა კონფიგურაციას მეუბნება? ხო და მაგიტო ვამბობ, ეს მინდა შემოხდა, მინდა გააფერადო. გეტყვით ახლა, მაგიტო გჭირდება ბუნებრივი ბარიერი. მაგიტო გჭირდება ზოგადად რომ არ იმუშაოს ისეთმა პროპაგანდისტულმა უაზრობებმა, რომელსაც საბოლოო ჯამში ეს სიტუაცია მოიტანა, რომ რაღაცა ხმა არ დაიკარგოს, რაღაცა რუსები შემოდიან, რაღაცა რო ხდება, აი ადამიანების როგორც პანიკაში არჩევანის გაკეთება. აი ეს რო არ ხდებოდეს, ამისთვის საჭირო არის ნორმალური საარჩევნო გარემო. ამ ნორმალურ საარჩევნო გარემოს მე არ მჯერა რომ რომელიმე მედია საშუალება ჩვენი გამოსწორდება და ახლა გვარავინ ხვალ რო სხვანაირი გახდება, მე მაგას ვერ დავიჯერებ. მაგრამ მე დავიჯერებ იმას, რომ თუ თამაშის წესებს შეცვლი, ადამიანები განსხვავებულად მოქმედებენ და ის რამაც ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში რის გამოც ვერ ამოვდივართ ამ პრობლემიდან საბოლოო ჯამში მდგომარეობს იმაში რომ ხელისუფლების დანაწილება არსად არ ხდება ხელისუფლების დანაწილება უნდა ხდებოდეს სასამართლოში ხელისუფლების დანაწილება უნდა ხდებოდეს პარლამენტში ხელისუფლების დანაწილება უნდა იყოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში მაგრამ ვინაიდან ჩვენ თელ ამ წუთას არაფერზე არ ვილაპარაკეთ არც სასამართლო როგორ უნდა იყოს არც აღმასრულებელი ხელისუფლება არც რაღაცა როგორ უნდა იყოს ერთადერთი სადაც დეცენტრალიზაციისკენ ქმედითი ნაბიჯი შეგვიძლია გადავდგათ არის ბუნებრივი ბარიერი და ბუნებრივი ბარიერის დეცენტრალიზაციისკენ ნაბიჯის გადადგმა არის ერთადერთი გზა ტემპერატურის დაბლა დაწევის, მაგრამ ახლა რო უყურებ, არავის არ უნდა მოთხოვნა არ არსებობს უბრალოდ იმაზე, რომ ტემპერატურამ დაბლა დაიწიოს. ყველას უნდა ტემპერატურის მაღლა აწევა. და ეს ყველაფერი აი ეს მაინტერესებს, იაგო, ნახე, როდესაც თქვენ საუბრობთ იგივე დეპოლარიზაციაზე, დეცენტრალიზაციაზე, რაღაც მოცემულობა რა არის გარეთ, რას უყურებთ? რას გულისხმობ? უმძიმეს პოლარიზაცია საზოგადოებაში. კი ბატონო, გეთანხმებით. საუბარი არის იმაზე, რომ ერთმანეთს კოცი ჩაუფურთხონ, ვიღაცას რაღაცა დაუშაონ, ასე შემდეგ. იქ ვიღაც ნაც ჩაუფურთხებს, ვიღაცა გირჩის ამომრჩეველს. გამოსავალი ამ შემთხვევაში სად არის? არა, მე რას ვამბობ, როდესაც ერთის მხრივ ხო გითხარით, ერთმანეთთან შედარებადი არასწორი ბანძი კამპანიის დაწყება, როგორც არის ჩაუფურთხე ვიღაცას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს გამოვა, რომ ბოლოს ყველა ჩაფურთხებული ჭამა მოუწევს. ასე დამთავრდება ეს ისტორია. ამიტომ ერთი არის, მე საერთოდ გონია, რომ ასეთ კამპანიას თვითონ კოცები გეგმავენ, სხვა რაღაცის სახელგასატეხავად. მე საერთოდ სხვანაირად ვუყურებ ამ ისტორიას. მაგრამ დაუგეგმათ. კი, მე საერთოდ გონია, რომ ვინ დაიწყო ეს კამპანია, ნახონ და ის ხალხი კოცები იქნებიან, ან პირდაპირ არ შენიღბული. მაგრამ მოდი ეს თავი დავანებოთ ამ ისტორიას. ამასთან შედარებადი ხო არ შეიძლება იყოს თავისი შინაარსით ადამიანების ციხეში ჩასმა. ანუ უბრალოდ ადამიანის ტყუილა ციხეში ჩაჯდომა. ვიღაცა რაღაცას რო იჭუბებს, რაღაცას რო შვება და ამ ახალი წლების ხალხის თქვენ ფიქრობთ რომ ჩაჯდომა ტყუილაზის ხალხი ციხეში. აგერ ბატონო სოზარი ყოფილი სახელმწიფოა და კარგად ერკვევა ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს განსხვავებულ პოლიტიკურ პოზიციაზე ვართ, ყველა სათითაოდ საქმე რო დაანახოთ, ბატონ სუბარს, ისიც კი ვერ იტყვის, რომ ყველა ეს ხალხი ციხეში უნდა იჯდეს, ვინც ეგზის. არ უნდა იჯდეს. ამას გულისხმობ. ხო, მაგას გეუბნები. მე გეტყვით პრეტენზია რა მაქვს, აი თქვენ ეს კითხეთ მე მგონი. მე პრეტენზია მაქვს იმ ლიდერებზე, რომლებიც მოუწოდებდა ხალხს, რომ აბა ხალხო მიაწექეთ, მიდით აგერავართ და თვითონ დამალულები არიან. არც ერთი პოლიტიკური ლიდერი ციხეში არ ზის.
ვინც მანამდე არ იჯდა. და ხალხი ციხეში ზის ამ მოწოდებების გამო და ეს ხალხი არის გამქრალი და დამალული. და თან ეს გაქრობა და დამალვა რატომღაც ღირსებად ეთვლებათ. აი ეს მაწუხებს მე, იმიტომ რომ ხალხს მე რატო არ ვიდიქი აქციაზე. მე რატო არ მოუწოდებდი ხალხს რაღაცისკენ, იმიტომ რომ იმ ხმათა რაოდენობით, რომელიც მე მივიღე. მივხვდი რომ ადამიანების დაცვა არ შემიძლია. და ადამიანი ჩემს გამო, ჩემს ხარდაჭერად გამოსული რომ აქციაზე შარზე გაეხვეს და ციხეში ჩაჯდეს და მე იმდენი ხარდაჭერა არ მაქვს ის რომ დავიცვა, მე ვერ მოუწოდებ ადამიანს ამის გაკეთებისთვის, მაგრამ ვინც მოუწოდებდა და ვისაც ხარდაჭერა ქონდა, არ ევალება რამე გზის მოფიქრება. ან საჯარო ბრეინშტორმინგის მოწყობა იმაზე ამ ხალხს რა მუშველო. არ იღებენ ოპოზიციური პარტიები, მათ შორის იმ ადამიანებზე, რომლებზეც წესით უნდა იყვნენ პასუხისმგებელი. კი, ფეხებზე კიდიათ ჩემი აზრით. თელი პრობლემა მაშინ მდგომარეობს, რომ ხალხმა ხმა მიცა ისეთ პოლიტიკურ ლიდერებს, რომელთაც მათი ციხეში ჯდომა ფეხებზე კიდიათ, გამოიყენეს საკუთარი მიზნებისთვის, მოუწოდებდნენ რაღაცებს, რომლის დაცვის უფლება, საშუალება და რესურსი არ ქონდათ და დანარჩენს ვინც ამას არ მოუწოდებდა. ჩვენ მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ხარდამჭერებიც გაიშარდნენ, რომელიც არაფერ შუაში არ იყვნენ. გაფრთხილებული ხალხი რომ არავის პროვოკაციაზე არ წამოგვეთ, არაფერ არ ქნათ, ოფისში რომ მოდიოდნენ, თავისთვის ჯიბეში ხელჩალაგებული, ცემეს და დაჯარიმებული დაგვიბრუნეს. აი თუნდაც ამიტომ ვიცი რომ ბატონ სუზარსაც რო ვაჩვენო ეგეთი საქმე. ვერავინ უენეთქოს სხვანაირად იყო. მაგრამ მინიმუმ იმას მაინც ვამბობდი რომ ხალხო არ შეგვიძლია ამ ძალადობისგან დაცვა. იმიტომ რომ არ მაქვს ხარდაჭერა, ვერაფერს ფარს ვერ გავაკეთებ. და ვისაც აქვს, ვისაც ხარ დაუჭირა ხალხმა, ვისაც ტელევიზიები აქვს, ვისაც საერთაშორისო კავშირები აქვს, სად არის ეს ხალხი? რატომ უფრო ეფექტურად არ იძიან იმ ხალხისთვის, ვინც ციხეში ზის? მარშების იქით არ უნდა წავიდეთ? რამდენ ხანს უნდა იყოს ეს მარშები? და საბოლოო ჯამში იმის გამო, რომ არც ერთი ინსტიტუტი არ მუშაობს, როგორც ქვეყნის ვერტიკალში, ისე ოპოზიციურ მედია იქნება ეს თუ პოლიტიკურ ვერტიკალში, სწორედ ამიტომ გვიწევს ტრამპის იმედად ყოფნა. ჩვენი თავის იმედი რო არ გვქონდა, როცა ყველაზე ცუდები ვიყავით, მაშინ გვიწევდა ისტორიულად ხვის იმედად დარჩენა. და ახლა ზუსტად ესეა. ჩვენ არ ვარ გივართ საზოგადოება გზაბნეული დადის, არასწორ არჩევანს აკეთებს, ხალხი ვისაც ირჩევენ, სათანადო გამბედაობით და აზროვნებით არ გამოირჩევა, ვერ აორგანიზებს რეალურად სერიოზულ ქმედით პროტესტს ან ქმედითი აზროვნების პროცესს, რომ ადამიანებმა დაინახონ გზა, საით უნდა წავიდეს მთელი ეს პროცესი და სინამდვილეში აი ამის გამო ვართ აქ გაჭედილი. და მართლა ვიძახი, რომ მართლა არ მესმის, განხოცებისთვის რა გამოსავალი არსებობს. გარდა ახალი არჩევნების ამ სიტუაციაში. არა, თუნდაც იმიტომ, რომ არ გჯეროდეს არჩევნები კარგად ჩატარდა. აქამდე რომ მიხვედი, აწი მართლა უკეთესი გამოსავალი. მით უმეტეს საპარლამენტო დემოკრატია ვართ ფორმალურად. და იქ მთავრობის კრიზისი და ახალი არჩევნები, ადამიანელი არჩევნები, რავი, რომელ ევროპულ ქვეყანაში არ არის. დიდი ამბით რომ გამოდეს, ხოცებმა ამბაცინათ, რომ სტაბილური ხელისუფლება ვართო და ევროპაში რამდენი ხელისუფლების ცვლილება რომ მოხდა. ეგ არის სამწუხაროში საამაყო ევროპაში თუ რამე ხდება, თორე სიგიჟეების მეტი რა ხდება ევროპაში, მაგრამ ხელისუფლების ცვალებადობის გამო ევროპას აკრიტიკებდე, ნუ რავი. სუეთ კორეაში რამდენი ხანი არავინ არ შეცვლა. მადლობა დიდი. მადლობა, იაგო ხვიჩია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.